Cristian, democratului mozdrobis, Sam Goris raionis majoritar deputatobis candidati Magda Anikashvili Varketilis mosakhleobashi aft. Anikashvilma mosakhleobas tsinasarchevno programa gaatsunda quradgeba socialur problemebze gaamakhvila. Misit mit Cristian, democratului mozdrobistvis prioriteti chandatsva komunaluri gadasakhadebi da qvela is problema, romelis sakartvelos titoel mokhalakis atsukhebs. Ყველა ის პრობლემა, რაზეც ქრისტიან დემოკრატები და პირადად მე მუშაობ წლების განმავლობაში, ეს არის ჯანდაცვა, განათლება, სოციალური საკითხები, არის თავმოყრილი სამგორში. სამგორის მოსახლეობის ცხოვრება, ეს არის ის ცხოვრება, მოდელი, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა საქართველოში. უჭერთ ხარს, იმიტომ რომ აი ეს ხალხისთვის მისაღებია, რასაც ქრისტიან დემოკრატები გვპირდება და რაც ეხება ჯანდაცვა იქნება, ტარიფების გაიაფება პირველ რიგში. Რუსთავისთვის კი ყველაზე დიდი პრობლემა უმუშევრობაა, განაცხადა ქართული ოცრების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობასთან გამართული შეხვედრების შეჯამებისას. სვია ციციგური ამჯერად მე-17 და მე-18 მიკრორაიონებში მცხოვრებ ამომრჩევლებს შეხვდა. რუსთაველებს კანდიდატთან სოციალურ პრობლემებზე და მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზე ისაუბრეს. Რუსთავს ყველა პრობლემები აწუხებს, ხო? Ezo, umușevrebi vart. Ყოველდღიურ ლუკმას ქუჩაში ვეძებთ. Ეს არის მასიური უმუშევრობის ქალაქი და ამ ქვეყანას უშველი მხოლოდ სამუშაო ადგილების შექმნა, ეკონომიკის განვითარება.